სოფელ ყუბისში არსებულ ამ საბავშვო ბაღში კედლების ჩათვლით ყველაფერი იცვლება. სამშენებლო სამუშაოები რამდენიმე კვირაა მიმდინარეობს. ბაღის შენობა რეაბილიტაციას დიდი ხანია საჭიროებს. შენობა თავიდანვე პრობლემური იყო, შარშან მეღე მოგეხსენებათ ივნისის თვეში. დიდი წვიმები რო იყო, წვიმების შედეგად დაზიანდა უკანა კედელი. ეხლა ეგეთ მდგომარეობაშია, აი მიმდინარეობს სრულიად რეაბილიტაცია. რეაბილიტაციის პროცესს ტენდერში გამარჯვებული სამშენებლო კომპანია აწარმოებს. კომპანია წყარო ტენდერი 101000 ლარად მოიგო. ამ თანხით მან შენობაში კედლები, იატაკი, კომუნიკაცია, კარფანჯრები და ფასადი უნდა შეცვალოს. გაკეთება ატრაქციონი, საბავშვო დიდი ატრაქციონი, რომელიც განთავსდება ბაღის გვერდში. სრული კომუნიკაციები, კანალიზაციო, წყალი, გათბობა, დენი, ყველაფერი იცვლება. ხელშეკრულებით გათვალისწინებული ვალდებულებით ბაღის რეაბილიტაცია მშენებელმა 1 სექტემბერს უნდა დაასრულოს. თუმცა გიორგი ბენდელიანი ამბობს, რომ ამ ვადებში ჩატევა გაუჭირდება და გამგეობას დროის დამატების მოთხოვნით მიმართავს. ვატყობ, რომ გაგვიჭირდება, იმიტომ რომ შობა უნდა კედლებს, ტექნოლოგიურ პროცესებს ვერ დავარვოთ. ხარისხს ვერ მივიღებ. თუ და ვფიქრობ, გავაკეთებ ყველაფერს, მაგრამ ხარისხს ნაკლებად მივიღებ. თუ გავაკეთე ვადაში. თუ გადამიწევენ ვადას, რა თქმა უნდა, ხარისხი მოიმატებს. ვადის გადაწევა მოვითხოვეთ, დიახ, და სამწუხაროდ ვარი მივიღეთ. ბორჯომის მუნიციპალიტეტის გამგებელმა ჩვენთან სატელეფონო საუბარში განაცხადა, რომ შენებელმა სამუშაოები გვიან დაიწყო და მუნიციპალიტეტი კომპრომისზე წასვლას არ აპირებს. რაც შეეხება სამუშაოების ხარისხს, აღნიშნული პრობლემები ხარისხზე არანაირად არ აისახება. შენებელმა აღნიშნული ობიექტის სამშენებლო სამუშაოები ხელშეკრულების გაფორმებიდან დაგვიანებით დაიწყო, მაგრამ ამის გამო არანაირად არ ემუქრება მიმდინარე სამუშაოების ხარისხს. საფრთხე იმ ვალდებულებები, რაც ნაკისრია ხელშეკრულებით იმ ვალდებულებს მთლიანად შეასრულებს შენებელი, რაც შეეხება ვადას, თუ ვერ ჩაეტევიან ვადებში, ავტომატურად დაუწესდებათ საჯარიმო სანქციები.